რამდენიმე დღის წინ ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე და სოციალური მომსახურების სააგენტოს დირექტორი ნოე ქინქლაძე ტყიბულელ პენსიონერებს შეხვდნენ. შეხვედრას ასევე ესწრებოდნენ ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი თემურ ჩუბინიძე და საკრებულოს თავმჯდომარე გოდერძის ნობილაძე. Შეკრება ტყიბულის საქალაქო ცენტრში გაიმართა, სადაც სოციალური მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი პენსიონერებს ეგრეთ წოდებული რეგრესის პენსიის დანიშვნის დეტალებზე ესაუბრა. Შეგახსენებთ, რომ რეგრესის პენსიის გაცემა პრეზიდენტის ბრძანების საფუძველზე 2007 წლიდან იქნა გაუქმებული. საქართველოს მთავრობის 2013 წლის 1 მარტის ნომერი 45 დადგენილების განისაზღვრა დახმარების მიღებ პირთა წრე. ასევე შეიქმნა უწყებათა შორისი კომისია, რომელიც განიხილავს თითოეული დაზარალებული პირის განცხადებას და მიიღებს გადაწყვეტილებას პენსიის დანიშვნის თაობაზე. სულ ტყიბულის მუნიციპალიტეტში 500-მდე რეგრესის პენსიონერია. ამ დროისათვის 200-მდე განცხადებაა დაკმაყოფილებული და ეტაპურად დანარჩენის დაკმაყოფილდება. 60 პენსიონერს პენსიის დანიშვნის შესაბამისი დოკუმენტი შეხვედრაზე სიმბოლურად უშუალო დარბაზში გადაეცათ. ტყიბულის რაიონში ჩვენ ყავს 483 რეგრესის პენსიონერი, ყველა ეს ადამიანი მიიღებს რეგრესის პენსიას. ჩვენ ასევე მუშაობთ იმაზე, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში იყოს გათვალისწინებული ძველი დავალიანებები და ასევე იყოს გათვალისწინებული მარჩენალ დაკარგულებისათვის პენსიების მომატება. თუმცა, რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე ვერ მოხდება მთლიანად მთელი თანხების დაფარვა. ასევე ვფიქრობ, რომ არის გამოძიება ჩასატარებელი იმ საკითხებს დაკავშირებით, თუ როგორ ხდებოდა წინა ხელისუფლების დროს გადმორიცხული გარკვეული თანხების ვერ გეტყვით, ეს იყო მითვისება თუ დაკარგვა თუ გაქრობა. ვფიქრობ, რომ ეს საკითხები არის გამოსაძიებელი. მე ძალიან მიხარია, რომ პირველი განაპირები უკვე ტყიბულს შეუსრულეთ. ყველა ადამიანი, რომელსაც რეგრესის პენსია ეკუთვნის და ვინც იღებდა თავისი ექსპერტიზის შედეგად 2006 წლის 1 მარტის მდგომარეობით პენსიას, ისევ მიიღებენ ამ პენსიებს და მოხდება ბუნებრივია მათი საფუთების გადამოწმება. დღეისათვის გადამოწმებულია 200-მდე ადამიანის მონაცემები, მაგრამ ყველა მათგანი პენსიას მიიღებს უკვე მარტიდან. ჩვენ ვალდებულებად შევამოწმოთ ყველა რეკვიზიტი და მაგალითად შეიძლება ტრიბუნალს შეწოლოს ვალოდია სახელად, ფიოდეს ვლადიმერი, ასეთი დეტალების დადუსტება მიდის, ვისაც განცხადება აქვს დაწერილი, ყველა მიიღებს დახმარებას, თუ რა თქმა უნდა თავის დროზე ამ პენსიას ღებულობდა. კრიტერიუმი არის ასეთი, რომ დღეს ღებულობს რეგრესის პენსიას ის პიროვნები, რომლებიც ადრე ღებულობდნენ რეგრესის პენსიას. თუ ტყიბულახშირი მას რეგრესის პენსიას აძლევდა, ეხლა რეგრესის პენსიას მიიღებს. შეეხება დავალიანებას, ეს წევანდელ ბიუჯეტში გათვალისწინებული არ არის, ვერ გეტყვით რა იქნება. დახმარება გაიცემა მხოლოდ იმ პირებზე, რომელთაც 2007 წლის 1 იანვრამდე დადგენილი აქვთ პროფესიული დაავადება დამსაქმებლის ბრალეულობით. აღნიშნული პირები დასაქმებული უნდა ყოფილიყვნენ სახელმწიფო 100%-იანი ცდილობრივი მონაწილეობით შექმნილ დაწესებულებებში, რომელიც ლიკვიდირებული იქნა და არ ყავთ უფლება მონაწილე. სოციალური მომსახურების სააგენტოს დირექტორმა და ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა პენსიონერთა კითხვებსაც უპასუხეს. შეკრებაზე მოწვეულ პენსიონერთა უმეტესობა ყოფილი მეშახტეები იყვნენ, რომელთაც თავის დროზე საწარმოო ტრავმები მიიღეს. 91 წლის 11 სექტემბერს დამეგობრდა მე მეუღლე მინდელის სახელობის შახტზე. 96 წლის ასაკში გარდაიცვალა ეს ახალგაზრდა. არ გააჩნდა ოჯახს მეტი მარჩენალი. მე დითხო ჩემი ქმრისგან იმ რეგრეს, იმ დახმარებას, რომელსაც მე უნდა მერჩინე დღეს ჩემ მეუღლეს. ეს გასაგებია, რომ თქვენ ასეთი ცხოვრება გავს დამოვლილი, მაგრამ ამ ეტაპზე ეხლა ამის საშუალება არ აქვს. რა თქმა უნდა, მთავრობა ფიქრობს და როგორც კი ამ საკითხ ამიბარტულებით მიდის მუშაობა და როგორც კი საშუალება იქნება, რა თქმა უნდა, გათვალისწინებული იქნება ყველა ის მოთხოვნა, რაც ჩვენ მოსახლეობას აქვს, მაგრამ ამ ეტაპზე მეტი საშუალება არ არის. ფიზიკურად მოქმედი ადამიანი და ვინც აღდგას შახტშია დამარცხებული პენსიას იღებდა, იმაცია ძირითადად საუბარი და მარჩენალ დაკარგულებებზე. მეორე ეტაპზე გადაიხედება ეგ საკითხი, ეს ფინანსებთან არის დაკავშირებული ყველაფერი. ამიტომ ამ წუთში ქვეყანას ამის სახსრები არ გააჩნდა, რომ მთლიანად დააკმაყოფილო. საკმაოდ სერიოზული ციფრია და საკმაოდ სერიოზულ თანხებზე გადის ეს ყველაფერი. ამიტომ
გადაწყვეტილ პირველ ეტაპზე დაეკმაყოფილებდნენ ეს ადამიანები. მეორე ეტაპზე განხორციელდება მეორე პროგრამა. მივიღე ფულის სასარგებლო პირდაპირ 320,000 ავიღებ. დიდი მადლობელი ვარ. ქალბატონი ერისოსი რაღაც უნდა თქვა, იმიტომ რომ მაგის ძალისხმევი მოხდა ბიუჯეტში. ბატონ ბიჯინა ივანიშვილი, დიდ მადლობას ვუხდი. მის მიერ პენსია რომ იხსნეს. წერა მომას დამარტყა, მის მიერ დავათამა. წერა მომას დამარტყა და ფერდა შემოშივი შაქარი მაგ უჟომო. შაქრიანი დიაბეტი. ამ ფულის მოხსნა. ისმერე მომენტი. ჩემ მეუღლე არის ცოცხალი 73 წლის არის და ამდენხან არღებულობდა და ეხლა აუღზგინეს და მე დიდ მადლობას ვუხსნი. აი ყველას ვისაც ღვაწლი ეძლის ამ ჩვენ პენსიაში და კარგად ზამდებოდეთ და მადლობა. რეგრესის პენსიებზე 2013 წლის ბიუჯეტიდან გამოყოფილია 2,000,000 ლარი და მისი გაცემა 25 აპრილიდან დაიწყება.